ქოშოლი ცაქაი სადღაც მოლში სტორიედო წეღან. კაი, თუ შეგხვდებით, რომ საყიდლებზე გამოვედით. რა ვითომ? აუ, ახლაც ტყუილად გამომიყვანე, მიგაკლობ იცოდე. რა ტყუილა დღეს გავისინჯო და ზომებს ჩავიწერ. მე გამოვალ 28 ფასდაკლებით ვიყიდი შავ პარასკევს. უბრალოდ გასახდელის რიგებში რო აღარ ვიდგე, ხო იცი რა საგიჟეთია ხოლმე. აუ, ეგ ძალიან ჭკვიანურია ისე. წამოსულიყო ქალბატონი დიკოც რა მოუვიდოდა. ტიპი არის ბოლო დონეზე გაზარმაცებული, ატყობ ხო? კი და ძალიან ორებს მიშლის უკვე. გუშინ წერდა ციოკი აუტეხე. ძალიან შეიცვალა გიოსთან დაშორების მერე. აუ, რამე ხო არა ჭამა იმ ლაშა. კაი, ლაშას რა უნდა ეჭმია, ხა და თვითონ საჭმლის ფული არ ქონდა ტიპს. აუ, ის უნდა მოხდა დაიმახსოვრე წეღან, ეგ უნდა უკიდო ინგას 28-ში ფასდაკლებით. ახალი ტიპის ბარათი ეგრე 30% კეშბექს დავიბრუნებ. მე ახალ წელს ვაჩუქებ. აუ, ეგ ახალი ტიპის ბარათი მეც უნდა ავიღო, თან უფასო ყოფილა. აუ, რომელ ინფლუენსერს ედო? იშოპინგე შავ პარასკევს და შეიძინე მეტი ვიდრე სხვა დრო და კიდე უფრო მეტიცო. ტრიპაჩობენ ხოლმე. ხო, იმიტომ ვარ დაზვერვაზე გამოსული ეხლა, მე მოვარდები 28-ში. 100 ლარი კეშბექსაც დავირტყავ და რიგებშიც აღარ ვიდგები სალაროსთან. აუ, უფრო შვილი კოიჭდა. თქვენც აქ ყოფილ ხართ, შოპინგობ, თუ იცევ ზომებს იღებ ანასტასია, მე ფასაკლებით იყიდო. კაი, არ მაქვს ამდენი დრო უნდა გავიდე. მას უყურით. რამდენი პარკი იჭირა, ნახე, რა იყიდა ამდენი? აუ, ამან უეჭველი ვიღაცა ფულიანი გაჩნდა.